მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის ხელშეწყობით ჯავრიშვილის თვალის მიკროქირურგიის კლინიკამ ოფთალმიჯი 18 იანვარს მარნეულში საქველმოქმედო აქცია კვლავ განახორციელა, რომლის ფარგლებშიც პაციენტებს მერიის მიმდებარედ განთავსებულ მოძრავ საოპერაციო კლინიკაში ჩაუტარდათ მაღალკვალიფიციური სპეციალისტების მიერ კონსულტაცია და გამოკვლევები. მარნეულის მერიის ქალთა ოთახის წარმომადგენლის განმარტებით, პროგრამის ფარგლებში კატარაქტით დაავადებულ სოციალურად დაუცველ პაციენტებს ამერიკული ბროლის ჩასმა უფასოდ შეეძლებათ. ოფთალმიჯის ჯავრიშვილის სახელობის კლინიკასთან ტარდება უფასო კვლევები, ოპერაციები მოსახლეობისათვის, ჩაიდგმება უფასო ამერიკული ბროლი. პენსიონერებისთვის არის 10% გადასახადი, სოციალურად დაუცველებისთვის არის სრულიად უფასო და ჩვეულებრივი მოქალაქეებისთვის არის 30% გადასახადი. მომავალშიც ვაგრძელებთ მუშაობას, ჩატარდება კიდე ოპერაციები, დღეებიც არის ჩანიშნული ადგილზე, ხელში რო შევუწყოთ ჩვენს მოსახლეობას, რომ მიიღეს ადგილზე უფასო კონსულტაცია და ჩაიტაროს ოპერაციები დროულად. აქ ტარდება უფასო კონსულტაცია. მითხრეს, რომ თვალზე ოპერაცია მჭირდება. თვალები დიდი ხანია მაწუხებს, მხედველობაც მიჭირს. როგორც იქნა მოვედი და გავიგე პრობლემა. დიდი მადლობა ყველას ამ პროგრამისთვის. აღნიშნული აქცია მარნეულში წლებია იმართება და სამომავლოდაც გაგრძელდება.